აჰა, თქვენ ნუბებო არ ხართ. აბა ვინ არის ეხა წაგებული? ეს ნუბები. მოდი გამაგრეთ, გამოდით, გამოდით, გამოდით. ვაიმე გაიღე. გაიღე. არა, მოგატყუეთ. ნუბებო. ვის დამარცხება გსურდათ? ეს ნუბები. და მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ვეფხვა გეიმერი და დღევანდელ ვიდეოში იხილავთ მისტერი სითის მეხუთე ეპიზოდს. და მოკლედ როგორც დაინახეთ წეხან ის პატიმრები, ჩვენ ახალ ბაზაზე გადმოვედით და აქ ჩამოვიყვანეთ. მოკლედ აქ ვახ, რამდენი ხალხია. გენერალი სად არის საინტერესოა. ნუ იცოდე. გენერალო, დიახ, დავიჭირეთ ისინი და აქ ბაზაზე ჩამოვიყვანეთ, მოკლედ. ორივე დაპატიმრებულია. ერთიც და მეორეც და ახლა რა გავაკეთო? არაფერს არ მეგონა, მოკლედ კაი, წავიდეთ ეხა და ცოტას დავისვენებ. თუ ჯერ ვივარჯიშო. მაიცა, ესენი გავიხადო. დღეს ძალიან ცხელა ისე, მოკლედ ესენი გავიხადეთ. ეს ფორმა ჯარის. ახლა მაიკას და ვსო. ახლა წავალ სავარჯიშოდ. ცოტას ვივარჯიშებ და მერე დავისვენებ. ეს ის არის დასასვენებელი ოთახი. წინას არ ქონდა. მოკლედ ესნი აქ არიან გამომწყვდეულები. ნუ იარაღს რატო არ მიმინვენ? აქედან მხარეს მხედავენ თუ რა არის? კარგი. რა ვიცი თუ ჩამორთმეული აქვთ ახლა გამახსენდა. კაი, წავედით. აქეთა მხარეს ეხლა და ო, რამდენი არის იქ სავარჯიშო დარბაზში. მოკლედ აქ სავარჯიშო დარბაზი ამ აუ, გადაიწი ახლა რა. გაიწი იქით, ვაიმე. გადეგი. კაი, ოპა, სპიდაცი არის გაკეთებული. მიდი, მიდი, მიდი. ასე, ვივარჯიშო. 1 2 1 2. აა დავიღალე. ახლა გადავალ ცოტა ხანში მეორე მხარეს. აი, ახლა ამის აწევაზე ვივარჯიშებ. ერთი. აუ, გაიწი იქით რა, ეს ბილიჯი რა ყველგან მოხდება. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, 10, 11, 12 და 13, 14. უფ, დავიღალე. ახლა ამაზე ვივარჯიშებ. ოპა, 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 ოპ, всё. ესეც ვივარჯიშე და ახლა წავალ და დავიძინებ. დავისვენებ ცოტა, ძალიან დავიღალე. მოკლედ. თან გუშინდელზეც იქ რომ ვიომე და მოკლედ ახლა დავისვენებ. წავიდეთ ზემოთ და დავიძინებ. What? რაღაც ხმა გავიგონე წეხან. ღრიალის ხმას და გენერალის ხმას მე მგონი დროზე უნდა. ბიჭო, იქ რა ხდება? მტრები არიან შემოჭრილები ჩვენს ბაზაზე. ახლა რა მოიცა ის არ მოკლას. ბიჭო, ტყვია სადაც და მოკვდი. მოკვდი, მოკვდი. ვახ, ის ვილეჯერი უნდა გადავარჩინო. დროზე მოკვდი. Yes, აიკლე. მოკვდა. კაი, ახლა ისინი უნდა გავანადგურო. ეს ერთიც მყავს გასანადგურებელი. მოკვდი. დროზე. მიდი. დროზე. მოკვდი. მიდი. აი ესე. ახლა წავალ და დანარჩენებს მივხედავ. ვახ. რა მოხდა? ვაიმე დროზე. რაც შეიძლება მალე უნდა გავაკეთო ეს საქმე ეხა. დროზე წავედით წინ. აქედან არ ხვდება ტყვია მაინც, აი არა. აბა მოდი, რამის თავით ვქ. ოპა. ვაიმე. აი, მოდი. მოკვდი. ახ, ორი არიან შიგნით ეხა. როდის შევიდნენ? ეგ მაინტერესებს. ოხ, ჩემი რამდენი არიან, როგორ მოაქცია. აი, მოკვდი, აუ. იო. მოკვდა. ახლა გავალახე და მხარეს. ბიჭო, რამდენი არიან? აი, ტყვია იმენა იმაში შუქში შეიჭრა. შუქში რაღაცა განათება. ოპა, კიდევ ეს ველო ეხა. ერთ ტყვიას ვერ გამარტეს. ვაიმე. მოხდა ეხა. მაგრამ აქ ჯარი მიცა. ახლა ოპა, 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 ოპა. ვაიმე. ძალიან ისა რა ქვია. ძალიან დამათი. აი, მოკვდი, ოპა, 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 ოპა. ძალიან ბევრნი არიან. ვეღარ რა ბიჭო. გენერალი მეტი არ მოკლე. მაგრამ ისეთი ხმა იყო უეჭვი მოკლავდი. პასუხს ვაგებ იბა მის. ნახევარზე მეტი უკვე დავხვდი. მოკლედ ისეთი თვითონ ტყვიები ვეღარ მახვედრებენ, ვიცი. აუ. არა. კარგი. აბა ეს იგემე. ოპა. იქით მოკვდი. აუ, კიდე რამდენი არიან? მე მგონი ქალები მოდიან უფრო და უფრო მეტი. აბა ამდენი საიდან გაჩნდა საერთოდ? ოპა. ვაიმე, ვაიმე, იმ ვილიჯერის უკან დგას, დროზე გაიქეცი შენი. ერთი. არა, არ გაქცე მაგრამ მოკლავ ამას, ეს, იო, მოკლა. ახლა მეორეს მივაყოლებ. აი მე ახლა მეოთხეც და სიო. მოკვდა. ახლა რას ვშვებით? აღარაფერი აღარა მგონი გარეთ. ისინი გამოქცეულები. მოიცა იქითკენ ნახო, გაუღეს ალბათ კარები იმათაც. იქითკენ ისმის რაღაცა უცნაური ხმები. და მოდი გადავამოწმებ იქითა მხარეს. ოპა! ისინი არიან ფილიჯერები. არიან კიდე იქითკენ და მივხედავ. ორ წრომ აქ მაგრამ მაინც აქედან არც კი ჩანან და როგორ უნდა მოახვერო. ფანჯარას რატო ატეხავს ეს იარაღი? კარგი. ბიჭო, რამდენი ყავთ თან ბანაკში დახოცილი უკვე აღარავინ აღარ დარჩა. თითქმის ძალიან ცოტანი ვართ დარჩენილები. ცოცხლ. მოდი შენ აქ. ჩემი გენერალის გულისთვის მოკლი ბიჭო. გენერალი როგორ მოკალი? აუ, არ უნდა დამეძინა, ჩემი ბრალია იმენა რომ დავიძინე. ისინი დავადგენ ჩვენს იმას. ისე მაშინ რომ ყველა მოვკალეთ, ეტყობა ზოგიერთი იმალებოდა. ან საერთოდ კიდე ყავდათ ეს ჯარისკაცები. გადამალული ყავდათ ეტყობა. თან ესენი ცოტანი არიან ეხლა ადვილად ისინი ბევრი იყვნენ. რამდენი იყვნენ და მთელი ქალაქი იყო მიწასთან გასწორებული. იქ რო ჩავედი. ოპა. ახლა მოკლედ ესენიც. ჯერ ტყვიებს რატო ვერ მარტყავენ რა ნობობა რა ნობები არიან? მივიშვილეთ თუ ისინი არიან ნობები ვეღარ გავიცანი. სანამ შენ მაგას გადატენი მე უკვე მოჰკლა. ვახ არა მომასრა. მოკვდი. всё, ესეც დაი. აბა ახლა თქვენ ესე და შენ ახლა ესე. როგორ მოგეწონათ? აბა მითხარით. სასიამოვნო იყო ხომ ალბათ? დერერერერე. და ახლა შენც მოკლე და არა, არა ბიჭო, всё. ზადა ვარ, მოვკვდა, კვდა ისიც და ესე გადავყარო. ეხა აღარაფერში რაც არ მჭირდება უკვე გადავყარო. ეს აუ, კიდე ხელი შემიჭირა. ან ესეც გადავაგდო და მეორეც მივაყოლეთ. წავედი ახლა. ზემოთ. აბა აქეთ რა ხდება? კიდე ხო არ არიან? აუ, ჩვენი გენერალი იმენა მოკლეს. საერთოდ როგორ ყველაზე ძლიერი იყო ჯარში. აი კიდე თუ არიან იმათაც დავხოცავ. ბარემ. ოპა, იმას უმიზნებდა დროზე. მოდი აქ. უიარაღოს რო ებრძოლები, მოდი აქ. იო, ესეც მკვდარია. აუ, აქაურობასთვის რა უქნიათ. აფეთქებ ეს ხმა როგორ ვერ გავიგონე. იმის ხმა კი გავიგონე, მაგრამ აფეთქება არ გამიგონია. ეტყობა ღრმად ვიყავი ძილში. კაი. კიდე აღარ ჩანან. მგონი. არ ვიცი, ეს გადავაგდოთ იქით. არ მჭირდება არაფერში. აბა ვნახოთ. იქით წავედით ახლა და ვნახოთ რას. თუ არიან კიდევ. რავი, არსად არ ჩანან. წავედით. ახლა წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ. წავედით. გაქცეულები უნდა. არა, არ გაქცეულან, აქ არიან ისევე, აბა. ჩემი სივრცე. შილის დროა, არაფერი გამოგიკითხეთ. გამოკითხვაც კი ჩავატარეთ, ასე რომ მოკლედ ეს ნუბია უფრო. არა. დროზე მოკვდით ვაიმე. ახ, ბიჭო, დამჭრის. ახ, დამჭრის ვაიმე. აი, ახ, ამაში ჭკვირი ისევე კაია. მოკვდი. მოკვდი. ახ, მოკვდა ისიც. მოკლედ, გადავრჩი. დღესათვის სულ ეს იყო, გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. ამასაც მოვკლავ ეხლა და.